პროკურატურის ერთ-ერთმა მოწმემ აღნიშნა, რომ სასამართლოში გამოცხადებამდე ერთი თვით ადრე მისთვის უცნობმა პირებმა გაიტაცეს და ახალაიას წინააღმდეგ ჩვენების მიცემას აიძულებდნენ. ამის შესახებ ინფორმაცია თავად ბაჩუ ახალაიას ადვოკატებმა გაავრცელეს, პროცესს მედიის წარმომადგენლები არ დასწრებიან. მოწმის მიერ გაკეთებულ განცხადებას უარყოფს საქმის პროკურორი და აღნიშნავს, რომ თუ ასეთ ფაქტს ადგილი ჰქონდა, მოწმემ ამის შესახებ პროკურატურას უნდა აცნობოს. გამოძიება დაიწყო ამ ფაქტის და ისიც დაადგინა, იყო თუ არა ვინმეს უნდა რაიმე სახის ეწოლა, თუ მართლა მოხდა ესეთი ფაქტი, იმიტომ რომ ესეთ ფაქტებს ძალიან ხშირად, როგორც ჩვენ გვახსოვს, მოყვებოდა ლეტალური შედეგი და ამ ადამიანს უბრალოდ გაუმართლა და მან შეძლო ამის პირველსაზე გამოეგნო ტყიდან და ამ გამართლების გამო არ შეიძლება ვთქვათ, რომ თავისუფლებს უკანო აკვეთა, თურმე არ ყოფილა ის დანაშაული, რომელზეც პროკურატურამ თავისი რეაგირება უნდა მოახდინოს. წინა სერ ბრალდების მოწმეს დაცვის მხარეს ადვოკატები შეხვდნენ, მოიფიქრეს ეს ლეგენდა, მათ ჩანაწერი გაუკეთეს ამ მოწმეს, რაც მოაყოლინეს, დაარიგეს. ჩემი აზრი ასეთია და აი ამ ლეგენდით შემდგომში ლევან სუთიძის ჩვენების მოსმენის დროს ახდენდნენ მასზე ზეწოლას.